For Hospitals ყველგან სადაც ხარისხი მნიშვნელოვანია. ეს სლოგანი კომპანიის სლოგანია. მოგვიყევით დეტალები კომპანიის საქმიანობაზე. კი ბატონო, დილა მშვიდობის და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. For Hospitals ეს არის სამედიცინო კომპანია, რომელიც 2014 წლიდან აგერ უკვე 11 წელია ინარჩუნებს ლიდერობას სამედიცინო სფეროში და ამას ძირითადად განაპირობებს ჩვენი ასორტიმენტის და ასე რომ ვთქვათ, პორტფელის უწყვეტის და განვითარება. მინდა გითხრათ, რომ ეს არის 20, ასე რომ ვთქვათ, მსხვილი მიმართულება, რომელიც რო ჩავშალოთ, ეს არის ზოგადი ქირურგია, ლაპარასკოპიური ქირურგია, აღჭურვილობა, სახარჯი მასალები, პლასტიკური ქირურგია, ტრავმატოლოგია, ორთოპედია, აპარატურა, ინვენტარი, ანუ პრაქტიკულად ყველა ასორტიმენტი და ყველა, ასე რომ ვთქვათ, ის რაც კლინიკაშია წარმოდგენილი, რითაც უზრუნველყოფთ და ძირითადად ზუსტად სწორად აღნიშნეთ, ეს არის სტაბილურობა და ხარისხი, რაც ჩვენი, ასე რომ ვთქვათ, მიზანია მუდმივად. ამას მინდა გითხრათ, რომ გასულ წელს კიდე ერთხელ დადასტურდა ISO-ს ხარისხის მენეჯმენტის სერტიფიკატით, რომელიც მოგვენიჭა და სხვათა შორის აი ის ძირითადი ჩვენი ხაზი, რომ ვინარჩუნებთ ლიდერობას, ასევე განპირობებულია იმითაც, რომ ჩვენი მისია არის ზრუნვა ექიმების, კლინიკებისა და ფაქტიურად საბოლოო ჯამში თითოეული პაციენტის საჭიროებებზე. აგრეთვე ამ კონგრესის, რომელიც ფაქტიურად არის უმნიშვნელოვანესი და მასშტაბური კონგრესი, საერთაშორისო კონგრესი საქართველოში, ნუ ამის, ასე რომ ვთქვათ, სპონსორობა არის ჩვენთვის ნამდვილად საამაყო და ვთვლით, რომ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ზრუნვის საგანი, რომ მუდმივად ვიზრუნოთ ექიმების განვითარებაზე, რა თქმა უნდა, მათ ჭირდება ჩვენი გვერდში დგომა და ვთვლით, რომ ეს, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ ამაზე გვაქვს აღებული პასუხისგებლობა და ეს არის ერთ-ერთი ჩვენი, ასე ვთქვათ, მიმართულება. გარდა პროდუქტებისა, ასევე სერვისი ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგია, უზრუნველყოთ არა მარტო პროდუქტების მიწოდებით კლინიკები, არამედ შემდგომი გრძელვადიანი სერვისებითაც მათ მიმართ. ერთი კითხვა მაქვს, ხო, რაც შეეხება